დიდი მშვიდობისა ყველას, მოგესალმებით ჩემო მსმენელო, სრულიად საქართველო და ჩამოთვლილია ყველა ის სათაურში, ვისაც მივმართავ ახლა მე ამ გამოსვლით. ძალიან ჩვეულებრივად და ყოველგვარი აღელვების გარეშე. ნახეთ, პოსტი ჩაგიგდეთ, ლინკი ჩაგიგდეთ სათაურში, ერმილე ნემსაძის საუბარი და შეგიძლიათ ყველამ 29 და 30 წუთზე გადაახვიოთ, თუ ძალიან დიდად გაგეწელათ ეს ვიდეო, მაგრამ კარგია თუ სულ მთლიანად მოусმენთ ამ ვიდეოს. და 29 და 30 წუთზე, რასაც ერმილე ამბობს, სწორედ ის გვევალება. აღარ დავაკონკრეტებ ახლა მე, ყოველას შეგიძლიათ ნახოთ, რას ამბობს ერმილე და ასევე შემდეგ 37 წუთზე, 37-სა და 30 წუთზე შეგიძლიათ გადაახვიოთ, ან მიხვიდეთ იქამდე და მოისმინოთ კლავ, რას ამბობს ერმილე ნემსაძე და სწორედ ის მინდა მოგიწოდოთ. ეხლა რაც შეეხება ერმილეს, ბექა ვარდოსანიძეს და კიდე სხვებს, ვინც საპატრიარქოს ამხელთ დღეს, ხო? მე მადლობა მინდა გადაგიხადოთ ერმილე ნემსაძეს, რომ როგორც იქნა დაიწყო და ამოიღეთ ხმა. მადლობელი ვარ მე ამის და მე კი არა, სრულიად საქართველო მადლობელი უნდა იყოს, რომ თქვენ ხმა ამოიღეთ და ამხელთ იმას, რაც ჭეშმარიტად ესია, მართლა ასია საპატრიარქოში. და მე მინდა საპატრიარქოში დარჩენილ ჯერ კიდევ იმ ადამიანებს, ჭეშმარიტ ქრისტიანებს მივმართო, ყველა მღვდელს, ბერს და ყველას, ვინც კი საპატრიარქოში ხართ და ფიქრობთ, რომ თქვენ ღმერთს ემსახურებით, ერმილე ნემსაძე 29 და 30 წუთზე, რასაც ამბობ თავის ლაივში, რომელი ლინკიც ჩავაგდე, სწორედ ის გევალებათ. მე არ გეტყვით, ეს გაჟღერდა ერმილე ნემსაძესგან და სწორედაც ერმილე ნემსაძეს აქტივობაა ეს და მე ვუერთდები მის აქტივობას. მე ამას ცოტა ადრეც ვამბობდი, მაგრამ არა უშავს, მე ქალი ვარ და ვინდა მიჯერებს, კარგია რომ მამაკაცის მიერ გაჟღერდა და ყველა ნარიმანის მრევლს. მე ასეთი მომართვა მაქვს თქვენთან. კითხეთ თქვენს მღვდელს, თქვენს წინამძღვარს. კითხეთ, ვარ თუ არა მართალი. ყველანი ერთად უნდა დავდგეთ. სულ ერთია თქვენ ხართ, ვინმეს წინააღმდეგი აქამდე მტრობდით თუ არ მტრობდით, ერთადერთი მტერი ჩვენ, ჩვენი მტერი ეხლა დღესდღეობით არის საპატრიარქოში შემძრალი ვირთხები, გველები, ხვლიკები, ჯოჯოები და ასე შემდეგ. ჩვენ გვევალება მათი გამოყრა ეკლესიიდან, მათი გამოყრა საპატრიარქოდან. ნარიმანის მრევლს მოვუწოდებ, რომ კითხეთ თქვენს წინამძღვარს, ვარ თუ არა მე მართალი, რასაც მოგიწოდებთ ახლა თქვენ. დროა, რომ ჩვენ ყველანი ერთად დავდგეთ. ეს აღარ არის სახუმარო თემა. და თუ ვინმეს კიდევ გადარჩენა სურს საკუთარი თავის და საქართველოსი, ჩვენ გვევალება ყველას ერთად დგომა. ერთად დგომა კი არის ის, რომ გამოვიდეთ ერთად და დავდგეთ ერთად. მე ამას მოგიწოდებთ თქვენ ყველას, იმიტომ რომ ეხლა უკვე დროა. და ეხლა უკვე, რასაც მოგიწოდებთ, არც ეს არის სახუმარო. საპატრიარქოს და როცა მივედი, როცა შესვლას ვლამობდი ჩემი შვილის ნათლიასთან, ყოფილ ნათლიასთან, თუმცა ახლაც ნათლია არის, და არავინ შემიშვა და მე მაშინ ხმა ამოვიღე და ხმა მაღლა ვთქვი, მილიონმა ადამიანმა ნახა, არავინ გამოეხმაურა. რატომ? იმიტომ რომ ბევრს ეგონა რომ მე ვარ ვიღაც პროვოკატორი, ბევრს ეგონა რომ მე ვიტყუები, ბევრს ეგონა ის, ბევრს ეგონა ეს. ეს სულ არ მაინტერესებს, ვის რა ეგონა. მე მივედი საპატრიარქოში და ჩამოვხადე ნიღაბი, მაგრამ არც ეს გეყოთ, რომ თქვენ გამოფხიზლებული ყავით, ჩემი ძმის ჩათვლით და კიდე ყველა ჩემი ნათესავის ჩათვლით, ვინც პატრიარქს ადიდებთ, ხო? არ გეყოთ? დროა
დროა ჩამოეხა და ნიღაბი, თავად ღმერთმა ჩამოხა და ნიღაბი, თავად სინოდის წევრები იძახიან, თავის თავზე უმეცრები ვართო, ხალხო უმეცრების ხელში ვართ, უმეცარი ხალხის ხელში ვართ, რო იცოდეთ. და თქვენ თუ გინდათ დაარჩეთ ესე, გააგრძელოთ თქვენი ცხოვრება ისე როგორც ხართ, თქვენ ხართ მკვდრები. თქვენ აღარ არსებობთ, დამიჯერეთ და დამერწმუნეთ. თქვენ თუ გააგრძელებთ ასე ცხოვრებას, როგორც დღემდე აგრძელებდით, თვალებ და ხუჭული, ყურებ და ხუჭული და პირ დამუწული, თქვენ ხართ მკვდრები. მე მას სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით რა. ვინც ევროპა მადიდებელია, პატრიარქ მადიდებელია და რუსეთ მადიდებელია, ყველას მოგეღებათ ბოლო. ყველას. თუ კი თქვენ არ დაიცავთ თქვენს ქართველობას, თუ კი ჩვენ არ დავიცავთ ჩვენს ქართველობას, ყველას დედას გვიტირებენ, იცოდეთ რა. და მე ამას გეუბნები განა ვინმე და რამე, თავად ღმერთი მოვა აქ, თავად ღმერთი ჩამოვა და პასუხს მოგვთხოვს ჩვენ ხალხო. გამოფხიზლდით. ბექა ვარდოსანიძე, ეხლა კარგია რომ თვალები აგეხილა და ეხლა ამბობ იმას, რასაც ამბობ, საპატრიარქოს წინააღმდეგ რომ დაიწყეთ, როგორც იქნა პირის გაღება. საპატრიარქოს წინააღმდეგ კი არა, საპატრიარქოში შემძორალი ვირთხების წინააღმდეგ. მე არავის არ დაუძახებ, მე მოგაწოდეთ ის ინფორმაცია, რაც გევალებათ. თქვენ თუ არ გამოფხიზლდებით, თქვენ თუ არ დაიწყებთ მოქმედებას, მე ვერ შემოგიერთდებით. თქვენ თუ დაიწყებთ მოქმედებას, მე შემოგიერთდებით. მე უკვე დავიწყე დიდი ხნით ადრე მოქმედება. დიდი ხნის წინ დავიწყე მოქმედება, თუმცა არავინ არ შემომიერთდა. მართლა გითხრათ, არავინ არ შემომიერთდა. გარდა ერთი მანგოსი, რომელმაც ჩემი ვიდეო იხილა რა, ან ჭეშმარიტად მართალს საუბრობ, გააზიარა და მილიონმა ადამიანმა ნახეთ, რომელი ერთი შემომიერთდით. ჩემს ხელაში რომელი ერთი შემომიერთდით და ჩემზე წინ რამდენი იყო? გული ნუგისკდებათ, რომ მე დავიწყე მოქმედება. ჩემზე წინ ბევრმა დაიწყო მოქმედება და არც იმას შევუერთდით. და ჩვენ ყველანი დამნაშავე ვართ ამიტომ. განა იმას ვამბობ, რომ მე რატო არ შემომიერთდით მეთქი? მე იმას ვამბობ, რომ რატომ არ გავერთიანდით? რატომ? მანგო, დაუძახე შენ ხალხს. ბექა, დაუძახე შენ ხალხს. ერმილე, ჩამოდი, დაუძახე შენ ხალხს. ნარიმანის მრევლო, გამოდი, ერთად უნდა დავდგეთ. მე ხალხი არ მყავს. მე მყავს მსმენელი. მე გამოვალ და დავდგები თქვენს გვერდით. ჩემი მსმენელი, ვინც კი ფიქრობთ, რომ სიმართლეს და ჭეშმარიტებას მასაუბრებს უფალ მამაზე ციერი, ხომ? ისიც ჩემს გვერდით დადგება. ყველანი გამოვალთ და დავდგებით ერთად. არა რევოლუცია, არა. ის რევოლუცია არა ჩვენ რომ ვიცნობთ დღემდე. ეს სხვა რევოლუცია იქნება. ეს იქნება გაბრწყინების ხანა. როცა ადამიანი ეტყვის მაგ ჯოჯოებს, რეპტილიებს და ვირთხებს, რომ ჩვენ ვდგავართ და ჩვენ ცოცხლები ვართ. ჩვენ აქ ვართ. ჩვენ ქართველები ვართ. აი ეს იქნება სწორედ ის რევოლუცია, როცა საფრანგეთში ქალებმა კერდი გადაიხიეს და ანახეს, რომ ჩვენ ვარსებობთო. და თავისი სასქესო ორგანოები ანახეს. იმათ, ვინც აი საპატრიარქოში როზის ეგეთი იყო. ეხა რას ვამბობ რა? მე არ ვამბობ, რომ ჩვენ გავშიშვლდეთ, ჩვენ უკვე შიშვლები ვართ. ჩვენ ყველანი შიშვლები ვართ და ჩვენ ყველანი უკვე გაგვაშიშვლეს. და მე რა, ჩვენ შიშვლები დავდგეთ სწორედ იქ, სადაც უნდა ვიდგეთ. ჩვენ სახლებში არ უნდა ვიჯდეთ ახლა. ჩვენ ახლა თუ ქართველები ვართ, სახლებში არ უნდა ვიჯდეთ. რადგან გამოვიდა
ყველა ინფორმაცია, რაც კი საპატრიარქოში არის დამალული, იყო დამალული. ერმილეს დიდი მადლობა ამისათვის, იმიტომ რომ მე რომ მეთქვა, მაინც არავინ მომისმენდა. ერმილეს მადლობა ამისათვის, რომ ამოიღო ხმა და ცოტა ადრე თუ იზავდი, უფრო კარგს იზავდი. თუმცა, ეხლა ნარიმანის მრევლი იტყვის, ჩვენც ამას ვამბობდითო, მაგრამ, თუ ამბობდით, მაშინ უნდა ყოფილიყავით კიდეც აქტიური. საპატრიარქოს წინ უნდა დამდგარიყავით და საპატრიარქოსთვის უნდა მოგეჭირათ ყელში ხელი. ერმილე ნემსაძის ნაერი ვაჟკაცები, თუ კაცები, თუ ქალები, თუ მამაცები, ყველანი უნდა მივიდეთ საპატრიარქოს წინ. დავდგეთ ყველანი ჩემი ჩათვლით და მოვთხოვოთ საპატრიარქოს ის, რაც მოეთხოვება. ეს კარგად განაცხადა ერმილე ნემსაძემ, თუ რა მოეთხოვება საპატრიარქოს. მე ამას ადრეც ვამბობდი, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, არავინ არ დამიჯერებს მე, იმიტომ რომ ქალი ვარ. მადლობა ისევ და ისევ ერმილე ნემსაძეს, რომ გააჟღერა ის, რაც გააჟღერა, რასაც მე ამდენი ხანი უკვე დავდექი და ვლაყბობ, მაგრამ არავის არ ესმის ჩემი. ყველა სამღვდელო პირი, რომელიც საპატრიარქოშია, განკვეთილი თუ მოღვაწე, რომელიც არ ეთანხმება იმ საქციელს, რაც საპატრიარქოში ხდება, რომლებიც არ ეთანხმებით, ყველანი უნდა გამოეყოთ მაგ სოდომ გომორის ცოდვილ დაქცეულ სინოდის წევრებს. ჩვენ სხვა ეკლესია ვართ. ეგენი წარიწმინდნენ და ჩავარდებიან ჯოჯოხეთის ცეცხლში. გამოეყავით სანამ დროა, მე მოუწოდებ ყველა მოღვაწე, მოქმედ თუ ვინც არის პირს საპატრიარქოში, ვინც ხართ და ჯერ კიდევ აგონიაში ხართ და ვერ მოდიხართ გონს, მოგიწოდებთ ყველას, რომ გამოეყოთ ეკლესიას, რომელიც არის სოდომ გომორის ცოდვებში ჩაფლული. და თქვენ ჩემზე უფრო კარგად იცით, მე რაზე მაქვს ახლა საუბარი. სამღვდელო პირებს ვეუბნები ახლა მე. როგორც ნიკოლოზი გამოექცათ მაგათ. თქვენ ერთად გმართებთ დგომა. ყველას გაერთიანდით. მიდით საპატრიარქოს წინ, დადექით, ჩვენთან ერთად შემოგიერთდებით. თუ თქვენ ამ საუბარსაც ისე გაატარებთ, მე უკვე ღმერთი მოგკითხავთ რა. ეხლა მე გემშვიდობებით და გთხოვთ, რომ გააზიაროთ ეს ვიდეო. ერმილე ნემსაძის ბოლო ლაივს უყუროთ გულდასმით. ყველა ერსაც და ბერსაც ვთხოვ, გაიაზროს, რას ამბობს ერმილე ნემსაძე, იმიტომ რომ ჭეშმარიტება გამოვიდა მისი პირიდან. იმიტომ რომ ეს არის მართლა ასე, რომ საპატრიარქოში არის დიდი სოდომ გომორის ერთი კრება. და ეს უნდა დასრულდეს. ღვთისმშობლის წილღვეთ ქვეყანაში ეს აღარ უნდა ხდებოდეს. მადლობას მოგიხდით ყველას, ვინც გვერდში მიდგა ხართ და ვინც გაიგეთ ჩემი სიტყვები. მადლობა თქვენ და მადლობა უფალს, რომ ალაპარაკებს. მე ახლა წავედი გემშვიდობებით და ველოდები თქვენს რეაქციას. მე არ ხუმრობ, მართლა არ ხუმრობ. მე სერიოზულად საუბრობ.